كامر جوبت خيس تشوين كان خيبتمي جيجا تا يسيجي كازان جاورت كوك آنو تا كازان جاي مترو جيجي تواليس نوبت إسا يجي كوكس آتاسي دولار دا ورموس داوري سنتي راسات كاو پلانگاوت راتكوان دا كايسة بزغاقصناش إروالي اسونا غاقصنا ماينتس إقرب داگز راتو والا $36 yani bir çok var mı kada o bir. Wow. $36 yani arazi sada o kadar like video which veli nu gezareba tkhomi ro shemodi khart videoshi ubral da atskabet likes da. Chem promo linki axtara sheikneba romelits 10% dagimatebt depozitze. Na tkomonda wins 18 tselze kovit khart aravin saertot ari tamshots skinebitats ubralod ar kindat tamashi aris sazisqroba qvelapris es kartobis tsesi ertad aris ai prinsipi jobda im new riders $52 no arabshus ai aba romeli qvelero tinos case ga isris ra ai egnu goni shen ra ginda romeli case eg აა. ხო. მინეს ხვას გაგიხსნე. არა, იყოს. ნახე. აი ხანი არ დაუკვირა. რაფრანთ მარა. ვაიმე X-ray რაც ვიყირს. $20. მართლა? ხო. გაზანჩი. მე მინდა ჩამოწესოთ. აი ეს ზემოთაც ზემოთ. მანდ მე 4 რო ჯუჯუსოს გვერდ. ეს? ხო, მაშინ ორს. ვაიმე ბიჭო, ხوار გადაო, ზევიდას და კომიტას დანები, ორივე კან. აი რა. დავაი, შემდეგი. თინა მე მგონი მოვიდა, რა ხმას არიღებს მარა. გინდა გაგიხსნა რამე თუ? არის მე შენი ხმა თინა, როიცოდე რა. მიყურებთ. ხო, მითხარი რომელი გაგიხსნა მარა. შენი თუ 99-იანი? რა სულ ერთი. ჰმ, აა. ესე იგი. მიდი რა, რამე უნდა დააგდოთ, ხო? შენი ვაინ გავაფრენი ხლა. იგიდანების შუაში დღეს რაღაცას გვიმზადებს რა. დღეს რაღაცას ამზადებს საიტი ჩვენთვის, ახლა გავხსნათ. აა, აქ არის კაი кейსი ერთი. 99 იანი. მაგას დავეცით. აი ეს. ძალიან კარგი. შეუძლია ამას რაღაცა მოახდინოს. აი სოდალების შუაში გავაფრენ. ვა, დავაი. გადავედით ბეთლზე, ბეთლი მაინც ყველაზე საინტერესო. დავაი. რეები აი. ერთი ლეიდი ლაკის ჩააგდო რა. ბიჭო, ლეიდი ლაკი ძალიან ძველებს. აი დიდი 150 ტიპს. ო და მე ძალიან ძველი 150. შავაგდოთ 2, მაინც ახალია. ეს შავაგდოთ 2. და წინას ეს მე ჯორი უეჭვალი შავაგდოთ 2. 99-იანი სად არის? ეს შავაგდოთ 1. და აჰა, ლეიდი ლაქს დაგიმატებ და წავით. ყველაფერი ხო? აი, გოგერ ვინდებს. ხო რა. თონა მოგოგები. აუცილებელია ეს ყველაფერი. ეს მეტრო დაგიწყო უფრო უკეთესი. ანაზი მოვთ.
შეიძლებაობით არაფერი, იმიტომ რომ ბანზი кейსი იყო. კარგი ხარ? ვაიმე! შენი დებილი დავატირე რა. ხო, მიდი რა. ხო, ჩვენს კენა. ტიპს 4-დან აუშენა. ჩვენს კენაც. ვაიმე. ხო. ხო. ხო! მიდი რა, ორი გვაქვს. ხო. ხო, აი, დაიფს უგდებ, ნამუსი ცუდა. აი, ბიჭო, ხო არ მიგადავები შენ? აუ, ჩაგრაცო. აი, ბიჭო, რა უბედურება. დებილი დედავატი. აი, მოდი აბა, ჯერ მაქით. გადავიდეთ, მოდი 25-იანი გავხსნათ. ფასე ოქიანები ძალიან საყალბობას ნიშნავს რაღაცას უეჭველი ბუმი кай იქნებოდა ბუმი кай იქნებოდა მაგრამ არ არის кай ხო ეხლა უნდა გაგვიმართლა უკვე კარგი შენ კიდე სწავლე მე კარგი ხარ კარგი ხარ თან ძალიან ანუ დავა აი პროცენტი ეგა გადადე შიგინაცოვალი კორი აა ვიცნებ ყველაფერს ახლიდან. მოდი აქ, ვის ნოუგე შინა ბიჭვარო. უი ბოდიში, ვიდეო ვიდეოში რომ ყოს უნდა მოვიწყდა. დააგავწარ, დიდო ვიდეო მომიდა მოვიწყდა უცბად. კაი, მაგდებთ ყველაფერს, მითხარით ახლა. ესე იგი, ერთხელ დააგდო თინა მაგ რაღაც $5. აი ამაში დააგდო კაი რაღაც. ეს ამომატოთ მაინც 4 ცალი რო თავიდან ეს შეუშვათ. აა ეს არ ვიცი რა არის, მაგრამ ერთი 3 ცალი დავამატოთ. ეს 99-იანებს. ეს ძალიან კაი იყო, წინაზე ესეც ძალიან კაი იყო. აა, სადაც მან მოგიგო ეგენი დავამატა ეხლა. ეს არის სუნთქვის ხმა არის და ახლოს გაკეთება ეს. აა, დავამატოთ. ეს დავამატოთ. დავა, მითხარით, ახლა ვისი დამატება გინდა $550 გვაქვს. დასამატებლად. ის 99-იანი ლურჯი ფეისი. 99-ს დავამატებ. ეგა რა შეიძლება აგერ ხა დანები რომ დაუყარა იმას? აუ არ ვიცი. არ ვიცი დანები რომ აი ეგენი უნდა ჩადო ეხ. და მოდი დავამატოთ. ეს ლეიდი ლაკი უბანზეს кейსია. ძალიან ბანზი кейსია ჩემთვის. არასდროს არაფერი არ დაუგდია. არა, არასდროს არაფერი არ დაუგდია ჩემთვის. აი არასდროს რასაც ქვია. ნაიფი და აა და და ორი გლოუსი. აუ რა კეის ხსნით ახლა გამოფრე. ეხა გავდი ეს რო წავა გოჩკუიდან შევიშლები. არა ვიგებ თუ ჯან. ვიგებთ. მიდი. დავაი. დავაი. არ გაგწირო ეხ. ეხლა არ გაგწირო და დიდკუშს ვიგებ. თუ არ გაგწირა დიდკუშს ვიგებ ძალ. ეს ბანზი кейსია, მაგრამ ის რო ის ხელმა. ნუ ამაში გავასწარეთ. დავაი, ახაც დავჩაგრეთ. დაჩაგრვით მინდა რომ დავიწყოთ. კარგი ხარ. კიდე დაჩაგრა. აუ 41 კაცი რო გვალეში კონს შეხედე შემოსულები ამას უყურე 45 6 კაცი გვიყურეთ რამე დაუგდო არა ხო ვაიმ როგორ გვაწყობდა არა უშავს გადავრჩილი რა კარგი ხარ მაინც იქე кай არ დაუგდო.
ხო გაისროლე кайხარ მაინც არა უშავს ზვირიანი მოგვეცი მოგვეცი რამე ზვირიანი შე არასწოლო რამე ზვირიანი მოგვეცი შენ დიდავატირე აი ფნაირე ბინახ ზვირიანი მოგვეცი ბიჭო რამე აი მე აი რა სამო ამით მოგვიგო არ მითხრათ რომ ამით მოგვიგო ხო მე მგონი ვასწრებდით აი ბიჭო რასმილაპარაკები ეხლა სანტეხებს თო სანტეხებს ვარ მე გადავარ ჩავი კუპეთ მამას თინა რო ჩამოთ შეახსნის რაღაც ვიდა რა ასე that's what მაგრა გამიწდა ეს და გამიწდა აუ როგორ გამიწდა ორჯერ ბეთლი ესე არ წაგვიგია ჯერ წავიდი ხალხო შემდეგ ვიდეომდე იმედია შემდეგში გაგვიმართლებს დროებით